17 mai მომხდარი დაპირისპირება შესაძლოა პარლამენტის საკომიტეტოს ხდომის დანიშვნის მიზეზი გახდეს. დეპუტატები იმ ადამიანების პასუხისმგებლობაზე საუბრობენ, რომლებმაც რუსთაველის გამზირზე ძალადობა გამოავლინეს. სამი დღის წინ მომხდარს კიდევ ერთხელ ეხმაურება საქართველოს პატრიარქიც. ჰომოფობიასთან ბრძოლის დღისადმი მიძღვნილი დემონსტრაციის საწინააღმდეგო აქციის 4 მონაწილე სამართალდამცავებმა გუშინ გვიან ღამით აიყვანეს, თუმცა ამ დროისთვის 4-ვე მათგანი გათავისუფლებულია. Სასამართლომ სამართალდამღვევობა ცნო ზურაბ ჩხეიძე, გიგა კუჭუხიძე, ბექა ფირანიშვილი, ამირან მანთიშაშვილი საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამღვევათა კოდექსის 166-ე მუხლით გათვალისწინებული სამართალდამღვევის ჩადენის ფაქტზე. ზურაბ ჩხეიძეს, გიგა კუჭუხიძეს, ბექა ფირანიშვილსა და ამირან მანთაშაშვილს თბილისის საქალაქო სასამართლომ ასლარიანი ჯარიმის გადახდა, დააკისრა და 4-ვე დარბაზიდან გაათავისუფლა. მოსამართლემ ისინი წვრილმანი ხულიგნობისთვის დააჯარიმა პოლიციელთა მიმართ წინააღმდეგ ის გაწევის ფაქტზე კი ადმინისტრაციული საქმის წარმოება დაუსაბუთებლობის მიზეზით შეწყვიტა. 4 დაკავებულიდან 3 წვრილმანი ხულიგნობის ფაქტს აღიარებს. Მე თავს დამნაშავეთ თვლი იმ ხრივ ასე ვთქვათ ვიყავი იმ ადამიანების გვერდით რომლებიც ძალადობა შადიოდნენ თუმცა მე თვითონ არ ვიყავი მოძალადე საქმეში არისო არანაირი მტკიცებულება არც მოწვიშვენება არისო არც ფირი არისო საერთოდ არაფერი დადასტურდებოდა ერთადერთი დოკუმენტი რომელიც იყო ინდოეს იყო სამართალდამღვევის ოქმი 17 მაისის აქციაზე სამართალდამღვევის ფაქტების გამოძიებას პრემიერ-მინისტრიც გამოეხმაურა. ბიძინა ივანიშვილი განმარტავს, რომ კანონის წინაშე ყველა თანასწორია და დამნაშავეები უნდა დაისაჯონ. პრემიერი აქციაზე განვითარებულ მოვლენებს სამარცხვინოს უწოდებს. თავარი სიტყვა სიტყვის გამოძიება. და აი აქ მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ ჩემ ყოფილ პოზიციას. ეკლესიის მსახურობა ვერ იქნება ალიბი ვერავისთვის. ვინც დააშავა და გადააჭარბა კანონს ვინც მოუწოდებდა ძალადობას და ძალადობდა, ყველანი დაიჯებიან. მზაობა მინისტრის, სამართალდამცავი სტრუქტურების, მთავრობის განწყობა არსებობს ისეთი, რომ კანონის დარღვევის ფაქტზე ყველამ უნდა აგოს პასუხი. აქციაზე მომხდარი დაპირისპირების მიზეზების შესწავლასა და სამართალდამღვევთა დასჯას საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებიც ეთანხმებიან. ინციდენტის დეტალები შესაძლოა ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტმაც განიხილოს. Ai să განურჩევლად ადამიანების დასჯა არ შეიძლება, არსებობს ინდივიდუალური პასუხისმგებლობის საკითხი და გამოძიება იმიტომ არის ვალდებული, რომ პერსონალურად გამოიკვლიოს, ვის რა ქმედება აქვს ჩადენილი, ვიც რომ რამდენიმე ადამიანი დაკავებულია, აქაც საჭიროა მონიტორინგი, ხომ არ მოხდა იქ რაიმე ტიპის დარღვევა, სწორად არის თუ არა ქმედება დაკვალიფიცირებული, ამასაც ჩვენ მონიტორებს გავუწევთ. სასჯელი უნდა იყოს, უნდა დაისაჯოს ყველა ის ადამიანი, რომელიც მონაწილეობდა ძალადობის ფაქტებში და ასეთი ესენი არის აღწერილი არაერთ ვიდეო კადრზე და გარდა ამისა უნდა მოხდეს დასჯა მათ შორის სამართლებრივად იმ ადამიანების, რომლებიც ახალისებდნენ ამ ძალადობას ქუჩაში. ძალადობა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქიც ემიჯნება. კონსტანტინოპოლში ვიზიტით მყოფმა ილია მეორემ 17 მაისის აქციაზე მომხდარი ფაქტები კიდევ ერთხელ დაგმო. Ჩვენ უნდა შევინახოთ სიმშვიდე, ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი წესები, ჩვენი წესადათი, მაგრამ ამავე დროს არ უნდა იყოს ძალადობა და არავინ არ უნდა მოახვიოს ერთმანეთს თავისი იდეები. საგამოძიებო მოქმედებების მონიტორინგს გეგმავს სახალხო დამცველის აპარატი. არასამთავრობო სექტორი კი მთავრობის პოზიციას იზიარებს და სამართალდამღვევთა დასჯის აუცილებლობაზე საუბრობს. Ჩვენ ვადევნებთ თვალყურს მიმდინარე პროცესებს, ჩვენი დამკვირვებლებიც მიადევნებენ თვალყურს ყველა კონკრეტულ, ყველა სამართალ პროცესს. Თავი არის რომ კონკრეტულ დანაშაულისთვის კონკრეტულმა პირმა უნდა აგოს პასუხი. თუ კი გამოიკვეთება რაიმე დარღვევა, პასუხისმგებლობა უნდა იკისროს აბსოლუტურად ყველა, ვისაც კი რაიმე წვლილი მიუძღვის ამ თუ იმ კონკრეტულ დანაშაულში. აქ თემა საზოგადოება მიხედა პირდაპირ ეთერში, რა თქმა უნდა, აქ უნდა იყოს ძალიან ადეკვატური, პროპორციული და სწრაფი დასჯა ყველა პირის, მათ შორის სასულიერო პირი. თბილისში განვითარებული მოვლენები ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა შეაფასა. United States condemns the May 17th attack. ამერიკის შეერთებული შტატები გმობს თბილისში 17 მაისს მშვიდობიან მარშზე მომხდარ თავდასხმას, რომელიც ჰომოფობიის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღეს აღნიშნავდა. ასეთ არატოლერანტულ ქმედებებს დემოკრატიულ საზოგადოებაში ადგილი არ აქვს. შეერთებული შტატები დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ადამიანის უფლებების დაცვას და თავისუფლების ფუნდამენტურ გამოხატვას მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მათ შორის ლესბოსელების, გეების, ბისექსუალებისა და ტრანსგენდერების.
საზოგადოების ნაწილმა კი აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებს სპეციალური მიმართვა ჯერ კიდევ გუშინ გაუგზავნა. განცხადებას, სადაც მოქალაქეები პრეზიდენტს, პრემიერსა და პარლამენტის თავმჯდომარეს 17 მაისის მოვლენების გამოძიებასა და მოძალადეების დასჯას თხოვენ, 10000-ზე მეტი ხელმოწერა აქვს.